ვართ. ახალ სახლში პაპა. ეს რამხელა სახლია, რავი, ეხლა ჩანს. აუ, ეხლა შენ რასაც მამეცადინებ. ვაიმე. და ეხლა ვისწავლე. ჯერ სახლი მაინც დამათვალიერებინე, ჯერ მანახე ოთახი სად არის, მე რა ვიცი ოთახი სად არის. სადაა წაიტანე, ეს არის შენი ოთახი პაპა. ეხლა სულ უნდა მამეცადინო ბაბუ? კი, ბაბუ, კი. კომპიუტერ ეხლა არ უნდა მათამაშო? არ რა გათამაშო ბაბუ, მერე ვითამაშე რო ვისწავლი. კაი. წადი ეხლა მაცადე მეცადინე აბა. ბაბუ, ხო, ეხლა 9 ჯერ არ ამოხვიდე, ეხლა დამაცადე მეცადინე. ვა. კარგი ბაბუ. კაი, ეხლა მე წავალ, ვიცი. თქმა უნდა. აუ, ტუალეტი. ახ, ეხლა მე უნდა დაგავაქცე ბაბუს. ბაბუს ჩაეძინა. მას მოვღუტუნოთ. ბაბუ, რას მეღუტუნებ? ბაბუ, სად მიდიხარ ბაბუ? რა საინტერესო ვეფხვის ტყაუსანია. ჩემი ბიჭი. ხო, ბაბუ, რა საინტერესო წიგნი ვეფხის ტყაუსანია. ხო, ახ, მე შენ მეთქი რაღაცა მომეღუტუნე. აუ, ბაბუ, ეს გატყდა. ბაბუ, ეს რა გენია რატომ დავატოვე? მაინც წამოვიტან რაღაცეებს და გავაკეთებ. აი, ბოდიში ბაბუ რა. ის ვეფხის ტყაუსანი რა საინტერესო. მადლობა ბაბუ. არაფრის ისწავლე, ეხლა წავედი. კაი, ხო. რა თქმა უნდა, მე ჩვენ არ ვისწავლეთ, იმიტომ რომ გაქცევის პროცესი უნდა დავაწყოთ. მამას კიდე ჩაეძინა, მოვღუტუნოთ. აა, ვინ მომეღუტუნა? ვაიმე ბაბუს. ბაბუ! რა საინტერესო ვეფხის ტყაუსანი. ბაბუ! რა იყო ბაბუ? ვიღაცა მიღუტუნებს ბაბუ და რა ხდება მიშვენა? რა ვიცი, ალბათ რა ის რავი რა გჭირს დასაბადი. არ ვიცი, ავე რა დასაბადე ტილები კი არა. კაი ხო ბაბუ, ეხლა მე უნდა წავიდე ვისწავლო ხო ხო. მე ვერ ისწავლი შენ კიდე. აი მე უკვე. შენ პატარა წიგნები ხო არ გონია 500 გვერდიანებია? მალე მალე. ჩვენ არ ვისწავლი. აბა ზულს ძინება. ალბათ დაღლილია. და მინდა ხო. ხო. ბაბუ, აიმე ბაბუ. ბაბუ. ბაბუ, სადა ხარ ბაბუ? გარეთ ვიყავი, რა ვიცი. ბაბუ. ხო. ბაბუ, სადა ხარ? ოი, სადა ხარ ბაბუ? რა საინტერესო წიგნებია. რა იყო ბაბუ, ვახ? ის რა კიდე სწავლობ რა განათენებული ბიჭო. ხო. რაღაც დამესის რა ვითომ ირბოდი რომ მეძინა, რა ვიცი. შენ რა რა თქვი ბაბუ? არაფერი, რა საყვარელი ხარ მეთქი. არა, გავიგებთ ყველაფერი და სად არის კომპიუტერი ჩამოგეფენო ერთი. არა, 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 ბაბუ, ეს რას მეუბნები, რას, რას, რა? კომპიუტერი ჩამოგეფენო ერთი კვირით. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ისწავლე ეხა. ოი, ბაბუ, კაი, ჯერ მე გადავედი ეხლა. ნაღდად არ მინდოდა ეხლა. კომპიუტერი წავართო და დაიძინა, ნახე. პრიკოლსია ეს.. ბაბუ, რას აკეთებ, ბაბუ, რაღაც ხარ. არაფერს, ბაბუ, არაფერს. მე ვსწავლობ. ბაბუ, რა გაცდება ხო? წყალი დავლიე და და ბაბუ. არა, წყალი დავლიე, რაღაც ძალიან მწყურობდა ბაბუ. მე რომ მოხვდეს რა გავაკეთებ, ბებია შენმა რომ მიმაგის რა ვქნა, რა ვიცი. ალასანის მაღაზიაში გამოდავიყიდი რაღაცეებს. კაი, ბაბუ. მე სანამ მოიქეცი და ისწავლე. კაი. ბაბუ რატო დაბრინავ? ავხტი და შემთხვევით თავი მივარტყე და ჩამოვეკიდე, ხო, წადი. იყიდე. რა ბაბუ? იყიდე მეთქი, იყიდე და ისე ახალი სახლია და შენ სად იცი, რა იცი რომ აქ სადაა მაღაზია? რა არ ვიცი. სანადიროდ მიდიხარ? ვაფშე არა, წადი ისწავლე. კაი, ბაბუ, ბაბუ. ისწავლე. აი, აქ რა მაგარი რაღაცებია, ე? ბაბუ! ხო, გული გამისკდა, ამბობ, იმენა. რა მომაწოდე და რა მაგინე მაღაზიაში. სტაფილო დაგრჩა? რო სტაფილო საფულე თქო რა ბაბუ მე ვერ წავალ ხო, წავალ მოვიგ. სად ეცემ საფულეს ტყეში საფულეს რა აბა სადაა? საფულე გეუბნები ისწავლა თუ ეგეთი დებილი. საფულე დაგრჩა? არა კარტოფილი, აბა რა გაქცევ ვაიმე ბაბუ. რა სასაცილო ამბებს მეუბნები, მად რა არის ბაბუ? აა გამოდი! არა, არაფერი არ არის რა. ამ ხელაზე ყვინილი თუ შეგეძლო მე არ ვიცოდი. კაი ბაბუ. ჩემი კაი ცარიელი კედელი დამიტოვა ეხლა ეს. ბაბუ რას აკეთებ? წყალის დასალებად მოდიოდი. ბაბუ უბორნია შევალ ორი წუთით რა. შედი კაც მე ხო არ გიშლი არა. არა კაც. აა ბაბუ. ბაბუ რას აკეთებ ბაბუ? ბოდიში ბაბუ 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 ბოდიში ბოდიში. მალე გამოხვალ ეხლა. რას აკეთებ ბაბუ? ხალხი გამაგიდა. მოდი ხა კაი. აა რა კაი ოთახი გაქვს შვილო, რა კაი ოთახი. რას აკეთებ ბაბუ შენ წავდი ტელევიზორს უყურე შენ ჩემ საწოლს რატო წვევი ერთი ჰა? რატო რატო? წადი აქედან ბიჭი ჩემი ოთახია. რას აკეთებ? როგორ ხარ? ახ ციხეში ხო არა ვარ, კარები გააღე ბაბუ, ახ წადი ეხლა. აა ტიბიდან ჩავარდი. კარგად ხარ, კარგად ხარ. კი. შენ ბაბუ რა პრიკოლს ხარ. წადი უყურე შენ. ახ რა მოხდა, აფეთქდა ტელევიზორი. რითო ვერ დაიწყო ეს თურქული სერიალები, ვა. შენ თურქულებს უყურებ თუ ბოევიკებს? ვისწავლოთ. ბოევიკებს. წამოდი ჩავყარო. წამოდი ჩავყარო. ახლა წამალში არ წამოვიდეს, ახლა თუნდ დამიჭერს. რას აკეთებ ბაბუ? აა წამოდი. ეგ რა გეჭირა? არაფერი. რა გეჭირა თქო ბაბუ? დამიჭირე. რა გეჭირა ბაბუ? არა! მოდი აქ. ეხლა დავალებები არ დამანო. აუ ეხლა დავალება უნდა შემასრულებინო. ოთახიდან გამოხვალ? და არა, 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 ბაბუ. ბაბუ. შენ ხარ ბაბუ თუ მე? ბაბუ. ხო და ამ ოთახში იყავი არც კომპიუტერი, არც არაფერი. გაიგე? არ ჩემკეტავ. დაჯექე და ისწავლე. კეტავსო? არა, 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 ბაბუ, არა, არა, ბაბუ, ბაბუ. შენ ერთ არიე ბაბუ. ბაბუ. არ. ეგ არის რა. არ შეჭამა ტურიკი. ეს ძაღლი რაღაც კონდეს ის. აა ძელს დაიწყო ეს ბოევიკები. გამტეხავ რომენაი. რა მოხდა ბაბუ? აც! ახ, ბაბუ! ახ, რა დავაცემე და გამისკდა გული. გატყდა კედელი რო დავაცემინე. ვინ გითხრა გამოდიო შეეთრი ეხა აქ. გატყდა კედელი ბაბუ. ორი დღე ეგ დემაა და არ გამოხვიდი. რას ამბობ ბაბუ? რაც გესმის იმას. ოხ, ეხა ისე ამოკეტავ რომ ვეღარ გადიდე ხო? კაი რა, არა მომკეტო და არ გავალ. არა. ვაიმე. ეხა ვიყავ მან. აპს! ბაბუ. ბაბუ! რა გინდა? რა მოხდა ეს? დავაცემინე და ესეც გატყდა. ვაი შენ რა შეეთრიე ოთახში დრო. გატყდა ოთახში არა, უბორნიაში შეეგდე დროზე. რა უბორნიაში? დროზე ტუალეტში და არ გამოხვიდე. დროზე. აქ ვერ ვისტანდი, კაი. უი. მაინც წიგნებს რო გიტან. რას ამბობ ბაბუ? და კიდე იცავდე უბორნიაში ეხა. უბორნიაში რა. ახ. აა და ისწავლე ბაბუ, ისწავლე ნასწავლი კაცი გამოდი. რას ამბობ ბაბუ? აა ეს სულ ყველა დაიკითხვა ეს რო იცოდე, გაიგე? აი ეს. წადი აქედან ეხლა გატეხე ეს. რას ტეხავ ბაბუ? ცოტა დამილაქე! არა, სო ბაბუ ახლა კარგად წიგნებით ამოგივსებ. ოი. ბაბუ, მიდი ისწავლე ბაბუ. მიდი, მიდი ისწავლე. ვაი დედა ბიჭო რას აკეთებ ბაბუ? აა აუ წავედი ციხიყინის წამა უნდა გიყიდო ბაბუ. და აი ალერგია აქვს ამ უფერთის, აი წვიმს გარეთ. აი და აი მე ევაკუაცია. აა მანქანით წევა მას. დაიქვე შდი. გაპს. ბაბუ რას აკეთებ? რა მოხდა ბაბუ გატყდა ყველაფერი? აი სახურავი გატყდა ნახე საქმიანობ შენ. ბაბუ წიგნები გატყდა ეხლა ამოავსე იქ. აი ეხლა იყოს წუნასო. ამოავსე. აი მამის იმას წოდები შენ. მე იმას ეს რა მოქენი ბაბუ? ეს რა ქენი ბაბუ? ბაბუ რას აკეთებ ბაბუ? ბაბუ! ეს რაებს აკეთებ შენ მშენებლობა კი არა რა იცი. მშენებლობას ვმუშაობდიო და კაცი გატეხა ყველაფერი. ბაბუ ხედავ რა ნასწავლი ბიჭი ვარ, ხელში თავ რომ იჭირავს ნახე. ბაბუ თაროები რატომ მოტეხე? არა კაცო, ეს მოგეჩვენა შენ წადივარ. შიზოფრენიკი ვარ მე. წაბლი როგორ ჩამყარვარ დამპალს. საჩემ უნდა? ბაბუ რას აკეთებ ბაბუ? წყალს ჩამყარ. წამალს, წამალს, წესი წამალს. ბაბუ მოდი გადამირთი არხი. რა არხი გადაგირთო შენ მე რა ვიცი არხის გადართვებისვა. აი პულტი დევს აი ეგ ჩემს გვერდზე. სად ადეს? აჰა. აჰა. გადავრთი რას გინდა ბოევიკებზე თურქულ სერიალ? ესე რა ქვია? თუ რუსულ სერიალს. ხლა გითხარი რას იჭიმები კაცო? ინდურ სერიალებს. აა ინდური. მე რამდენი აჰა გადაგირთე ახლა დაჯექი და უყურე. ხო წესი წამალს უნდა წამოვიდეს მეგობრებო. წესით ჩავყაროთ. ბევრი რაც შეიძლება რომ ბევრი 12-ის ნახევარია ეხლა უნდა წამოვიდეს წამლის და საბოლოოდ. ბაბუ. მე ეს რომ მინდა მთლიანად დავლიო. ისე ეს დალიო ბაბუ ჩემ გალიო შენ მინდა. არ მინდა. გალიო გალიო. არა კაცო, არა მტვერი. ბაბუ დალიე, მოდი ეს წამალია, მე როგორ დავლიო? წამალია ეს. კიდე რა დალიო. ხო, აღარ მინდა. ახლა უნდა მოვიდეს სად ბაბუ. დალიე, მიდი მე არ მინდა. რა ბაბუ ბაბუ ეგ რა იცი რა იყო? უნდა დაგეძინე. აი მოდი გაიწი ბიჭო. რატო გემართა ბაბუ? ჩემ ოთახში ისძინეს. ბაბუ რას აკეთებ? ბაბუ! ბაბუ! ნახე რა საინტერესო რაღაც გავაზრე. ვეფხვის ტყავსანის მე-500. ვეფხვის ტყავსანი გაგაღვიდე ბაბუ? მეტყვა რატომ რა? ეხლა მე აღარ მინდა ბაბუ ეხლა მე აღარ მინდა წაკითხვა დადექი და წაიკითხე. მოდია. არაფერი. დავყალო ბაბუ. ვაი და მე ეხლა რა უნდა შემასრულებინო ბაბუ. აუ ვიცი რომ გაქცევდნენ, წადი დააფსი რა აქედან. არა ბაბუ რა უნდა გავა მე როდის მინდა გაქცევა კაცო მე ვიცი რა გინდა წადი. არ მინდა მე რას იყურები? ტუალეტი გინდა? Hello ბაბუ. რა გამარჯობა ბაბუ. ტუალეტში არ ჩაიხედა. ეს საჩვენელო შენ რას აკეთებ? რა? რა არის ბაბუ? რა? მე რატო არ მოწმინდე? წადი ეხლა უყურე დამასვენებენ რა. ხო? უნდა ვისწავლო ხო? დადექი შენ ჯორო შენ. გავიძირე კაროჩე რა იყო. მე შინი არ გამოიხედოს. ცოლი. რა გავალგვარენებთ. იმას გავტოვ. ოპა, გასახე. ცოტა გაქრა. კაი, იმედია ვერ შეიმჩნევს, რომ ეს რაღაც გატეხილია ამ კუბამ. რაღაც აი ჩამრჩა. რა, ო ძაღლს ძვალს მოც. რა იყო ბაბუ ყველაფერი აქ ჩამალე. აქ რა? აა რატო გაქრა ძვალი? აჰა. ცუგა, დაიძი შენი ძვალი. ბაბუს ამდენი ხანია რა. მე კაი სერიალი ჩადის, ამას მოვუხუტ მატრაკზე. იმედი არ გაივაძებებ. მოვღუტუნებ. აგიდა ბაბუ! წყალზე ჩამოვედი შენ მართლა. დასაბალზე დასაბალი ხარ, აი რა შენ მონადებები გაქვს რა გეღუტუნება. რას იღებ? აა არაფერს მე ახლა იმედია. აქ ნიჩაბი რა ცუდი რა იქნა რომ მოდი? ჰა? აი დედა. შემთხვევით გადამეყლაპა წყალს სვავდი და ჩამივარ. აც! დედა! არ მოგირტყას ბაბა. მოსკიდე დაინიშნა. მთავარი კარია ეს. რა წავალ? რაღაცეებს. ამას არ გაიღვიძავ ახლა დაყრილებას. რას ჩავ? რომელი საათია ჯერ რო ვუყურე? ღამის პირველია, ეხლა უნდა დალიოს წესით. ბაბუ! წამალი გაქვს დასალევი, მე შენს მზრულა წადი ეხლა. და რა ნელა დადიხარ ბაბუ? იმენა კუ ხარ რა, კუს წელში ხარ დაბადებული. ვაიმე ბაბუ არ დაიცე, ძალიან გეძინება შენ ეს კალეთ. ახ ამას რა. სად მიდიხარ ბაბუ? ეგ წადი. ახ ამას მთავარ კარს გავაღებ და ვაიმე დოქი გატყდა ეს რო და იმას აქნას? პრინციპში შემიძლია რომ გავიქცე. ახლა ბაბუს უნდა გამოიღვიძოს. ბაბუ! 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 ვაიმე! კარგად. მოდი აქ. დასრულდა ვიდეო. მოდი აქ. ახლა ბაბუ პირში ამას ჩაგიყრი. ეხლა უნდა დაეძინოს. აღარ მეძინება. დაეძინე. და იმდენი ჩაუყარე რა. ძინარ ბაბუსთან ერთად დაგემშვიდებოდებით დაგემშვიდობებით 10 ლაიქზე შემდეგი ეპიზოდი გამოვა. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ 10 ლაიქი გავწუროთ და შემდეგი ეპიზოდი გამოვა. კარგად. კარგად.